დანახული და შესაბამისად შევაჯეროთ ჩვენი დამოკიდებულებები გამოწვევების მიმართ, რომელიც ეს ქვეყანაში არსებობს. როცა გვებულ საქართველოს კონსტიტუციას პირდაპირ და გარკვევით ვთქვით და ჩავწერეთ, რომ ჩვენი სახელმწიფო ეს არის სოციალური სახელმწიფო, რომელსაც ვაშენებთ სოციალური თანასწორობის. რაც შეეხება ფიგურის მუშაობას, ის შეხვდება საქართველოს და ლეგის ყველა მნიშვნელოვანი საკითხების ამოცნობაში და მიხსენება საქართველოში მიმდინარეობს საკმაოდ მნიშვნელოვანი თემებზე, როგორც სამუშაო ჯგუფების მუშაობა, სადაც წარმოდგენილია ბატონერების ბიურო, ეს გახლავთ პარკირების წესის შემუშავება და არეულობა. ზიდია გამოკლებოს 40-45 მილიონი ადამიანი. მაგრამ რაშია პრობლემა? ეროვნული პროდუქციისათვის შიდა ბაზარი არ არის დაცული. პოლიტიკისა და თვითმართველობის კომიტეტის გასვლითი ცდომები, რომელიც ჩვენ დავიწყეთ. თითოეული ინიციატივა, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, მიდის საბოლოო ჯამში რიგით მოქალაქემდე. ჩვენ შევაჯამეთ, რომ დაახლოებით 40-ზე მეტი კანონპროექტის თანაავტორი და ინიციატორი გახლავართ, მათ შორის განსაკუთრებით გამოყოფთი სოციალური მეწარმეობის შესახებ კანონს, რომელიც არის ჩვენს კანონმდებლობაში სიახლე და რომელიც განხილვის რეჟიმშია, უკვე საკომიტეტო მოსმენებშია. ასევე გამოყოფდი ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში შეტანილ ცვლილებებს, რომელიც უშუალოდ ჩემი თანამონაწილეობით და ჩემი ინიციირებით განხორციელდა პარკირების და სატრანსპორტო სფეროში განხორციელებული ცვლილებების სახით. ასევე გამოყოფდი იმ ღონისძიებებს, რომელიც თვითმმართველობის კომიტეტის გასვლითი სხდომების სახით ჩავატარეთ, იმ ჩართულობას, რომელიც იყო ძალიან აქტიური ადგილობრივი ხელისუფლებისა და ცენტრალური ხელისუფლების ინსტიტუციური დიალოგის ფორმატის სახით განხორციელებული. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი 2018 წლის საქმიანობა იყო ძალიან აქტიური და ნაყოფიერი, როგორც საპარლამენტო საქმიანობის სახით, ასევე თვითმმართველობაში და ადგილობრივ დონეზე გაწეული ღონისძიებების სახით. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ გამოხმაურებაც იყო შესაბამისი და გამოთქმული მოსაზრებებიც იყო ადეკვატური იმ საქმიანობის, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ.